საპარლამენტო არჩევნებში საარჩევნო ბლოკის ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება საარჩევნო ნომერი 7 იქნება. კოალიციის აღმასრულებელმა მდივანმა ნოდარ ხადურმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას საარჩევნო ბლოკის დარეგისტრირების შესახებ განაცხადი დღეს შეიტანა. როგორც ხადურმა აღნიშნა, ბლოკში 6 რეგისტრირებული პარტია შედის. კონსერვატიული პარტია ეროვნული ფორუმი ბრაწოლობა გადაარჩენს საქართველოს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, რესპუბლიკური პარტია და თავისუფალი დემოკრატები. Ექვსმა პოლიტიკურმა პარტიამ, რომლებმაც რეგისტრაცია გაიარეს, გადაწყვიტეს, რომ ბლოკის სახით მიიღონ მონაწილეობა 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. ეს ექვსი პარტია: ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, საქართველოს რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, კონსერვატიული პარტია, ეროვნული ფორუმი და მრეწველობა გადაარჩენს საქართველო. დღეს ჩვენ შემოვიტანეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადი და ბლოკის წესდება.